სუფლება აბსოლუტურად არაფრის შუაშია ხალხი რა თქმა უნდა კი ამ შემთხვევაში არ ითახლებით თქვენ პატრიოტი ამ ხელისუფლებას და მათ შორის ეკლესიას რომელიც ხელისუფლების ანტიდასავლური პოლიტიკას უჭერდა მხარს ბუნებრივია რომ სტატუსის მიღების პროცესში არაფერი გაუკეთებია ხელისუფლება და ეკლესია იყო ერთ პოზიციაზე ანტიდასავლურ პოზიციაზე მიზანი რა არის რომ პატრიარქმა თქვა და მორჩა დი შეიძლება ხანდახან პატრიარქსაც არ დავეთანხმო პატრიარქი არ არის ინფორმირებული თუ რა დივერსიას ჩადიოდა ხელისუფლება რომ ქვეყანას არ მიიღო კანდიდატის სტატუსი